ყოველთვის დედაჩემთან ერთად ცხოვრობდი. ერთი დიდი ოჯახი. აი სინამდვილეში რა მინდა. არ არსებობს ბიძაშვილი მართლა მყავს. ყველაზე თეთრია ვინც კი მინახავს. შეხვედრა უნდა. ოლივერი? გამარჯობა, ევი. ეს როგორ ლამაზად ჟღერს, როცა შენამბობ. დედაჩემს ყოველთვის უნდა და ჩემი ლონდონში წაყვან ოჯახზე, რომ მეტი მცოდნოდა. მალე ქორწილია, აუცილებლად უნდა ჩამოხვიდე. სიამოვნებით, მაგრამ... კარგი რა, ყველას ძალიან უნდა შენი გაცნობა. რა საოცრება? როგორც ჩანს, მნიშვნელოვანი სტუმარი ყავს. გაიცანი, ეს ოჯახის ახლო მეგობარია ვოლტერ დევილი. გამარჯობა. გამარჯობა. მომთმელად ველი უკეთ გაცნობის შესაძლებლობას. ქვევით რა ხდება? მის, ოთახში უნდა დაბრუნდეთ. ძალიან გვიხარია თქვენი ახობნა. საქმრო რომელია? საქმრო და საცოლე ხვალში მოგვიერთდებიან. მზად ხარ? ყველა რომ გვეყურებს, ცოტათი ვიძებები. ადანაშაულებ? შენ და ვოლტერი დავახლოვდით არა ერთმანეთს? თუმცა ძალიან მაინტერესებს მოგიყვა თუ არა ჩვენზე. შემაღედე. აი ისიც. სიცე პატარძალი სადაა? როგორც იცით, ამ მაგიდას ვიღაც აკლია. თუმცა ოდესღაც დარგვეული გავშირი ამაღამ აღდგება. ეივის გაუმარჯოს ახალსაცოლეს. სახლში მინდა წასვლა. უკვე სახლში ხარ. მოამზადებ. დამეხმარეთ, გთხოვთ. აი შვილო. საგამოშვიდობის. აქ ახალგაზრდა ქალბატონია, რომელიც ძალიან განერლულებულია. მე ხარია რომ გონს მოეგე საყვარელო.